გამარჯობათ, გიზიარებთ კვერცხის შეღების რეცეპტს, რადგან ბევრმა მკითხა ამ ფერზე დასმისთვის რას ვიყენებ. ეს არის ჩვეულებრივი ვარიანტი, არაფერი განსაკუთრებული. ვიყენებ ჩემი ვეზოს იმ დროს, მიწისგან კარგად ვასუფთავებ და ვნაყავ. ვნაყავ და ამ დროს წარმოქმნილი სურნელით უკვე იგრძნობა აღდგომის სამზადისი, როგორც ხვებთან მაგალითად პასკის ხობის დროს წარმოქმნილი სურნელით. ვიყენებ ცოტა ხახვის ჩენჩოს, ძმარს, მარილს და ვხარშავ. ვხარშავ კარგად, ვაციებ და უკვე გაციებულში ვამატებ კვერცხებს. როგორც ხედავთ, კვერცხები არის თეთრი ფერის, ბევრს გაუკვირდება, რადგან იცით, რომ მე ფერმა მაქვს, მაგრამ სიცივების გამო ქათმმა შეწყვიტეს კვერცხის დადება. ამიტომ მეც ყიდვა მომიწია. ვქაფავ, კარგად ვხარშავ, ვღებავ და შედეგიც იდეალურია. როგორც ხედავთ, არის მატოვი ფერი, მე პრიალას ვანიჭებ უპირატესობას, ამიტომ ზეთით ვაპრიალებ. თქვენ იცით ასევე, რომ ჩვენ გვაქვს ზეთები, შესაძლოა ასევე კახური ვარიანტის სალათებისთვის, ვაპრიალებ და იდეალური გამოდის გაპრიალებული. ყოველ შემთხვევაში მე მომწონს, იმედია თქვენც მოგწონთ. ტრადიციის ამებ რმაცხოვის საფლავზე მდებარე კულუკლიდან იერუსალიმის პატრიარქმა გამოიტანა ცეცხლი. ქრისტე აღსდგა, გილოცავთ.